აბა, შენი საიდუმლო რა არის? საიდუმლო? ერთი ჩვეულებრივი ტიპი ვარ უაზრო სამსახურით. მაგრამ ერთი უცნაური დაავადება მჭირს. ტკივილს ვერ ვგრძნობ. აი, ესეც ასე. რა მაგარია. გამოდი სუპერგმირი ხარ. არა. ამასაც ვერ გრძნობ? რაღაცას ნამდვილად ვგრძნობ. გვიშინდელი საღამო საოცარი იყო. დაძეკი! სეიფი გააღეთ! ძაღლები უკვე აქ არიან. ძეველი აიყვანეთ. წამედით! ოსი შვილი ვიყო, რას ვაკეთებ? უბრალოდ მითხარი შერი სად არის? აქამდე იარაღი გჭერია? მესამე ხარისხის დამწვრობა გაქვს. გირჩევ რამე ცივი დაიდო. ძმაო, კარგად ხარ? პოლიციაში რო დარეკო? მთავარი ეჭვმიტანილი ვარ. განზრახ მკვლელობა, მანქანის გატაცება. იცი როგორია, როცა მთელი ცხოვრება ვიღაცას ელოდები, ისიც ვინც შენს ცხოვრებას აზრს აძლევს. ეგეთი ადამიანის გადარჩენა სხვას ნადო, თუ შენითვე ეცდები. ეს რა ჩემი ყლეა? დაიჭირე! ბოდიში! დაიკიდე. სახეზე რა გჭერს? შენ ის მეორე უნდა ნახო. რაც იცი ყველაფერი მითხარი. სახელი მჭირდება. შეჩემა თავს გავუფრთხილდი. არც უკვდავი ხარ და არც ვულვერინი. იცი ტკივილი რას ნიშნავს? ო, ო, მკვდარა, გაჩერდი. აა, უფრო სწორად, აუ, აუ, ძალიან მეტკინა. აი ეგ ყველაზე მეტად მეტკინა. ნოვოკაინ? მართლა შენ ხარ? ყველას მეგონა რომ ჩაცავდი შეჩემა. როგორც ხედავ არა. გესმით ბიჭო, ნოვოკაინია. დათა ცოცხალია, პოცი ვიყო..